ნოდარ ხადური. ხელისუფლების კოორდინირებული ქმედებების შედეგად საწვავის ფასი 2012 წელთან შედარებით 25 თეთრით შემცირდა. ფაქტმეტრის დასკვნით ნოდარ ხადურის ეს განცხადება არის მცდარი. 2014 წლის ივლისის მეორე ნახევრიდან საერთაშორისო ბაზარზე ნავთობპროდუქტებზე ფასების შემცირება დაიწყო და ის დღემდე გრძელდება. ამის პარალელურად საწვავის ფასი ადგილობრივ ბაზარზეც შემცირდა. საერთაშორისო ბაზარზე ნავთობპროდუქტებზე ფასების ყველაზე დაბალი მაჩვენებელი 2014 წლის დეკემბერში დაფიქსირდა. დეკემბრის დასაწყისში 1 ტონა რეგულარის ტიპის საწვავის ღირებულება $654 იყო, ხოლო 30 დეკემბერს ამავე ტიპის 1 ტონა საწვავი $153 გაიაფთა და მისი ღირებულება $501 განისაზღვრა. შედარებისათვის საქართველოში რეგულარის ტიპის საწვავის საშუალო ფასი 2014 წლის დეკემბრის დასაწყისში 1 ლარი და 93 თეთრი იყო, ხოლო თვის ბოლოს საწვავის ფასმა 10 თეთრი დაიკლო და 1 ლარი და 83 თეთრი შეადგინა. ხედავთ დეკემბრის თვეში საერთაშორისო ბაზარზე რეგულარის ტიპის საწვავი დაახლოებით 36%-ით გაიაფთა. ადგილობრივ ბაზარზე კი საწვავის ფასი მხოლოდ 5.2%-ით შემცირდა. 2012 წლის დეკემბერში 1 ლიტრი რეგულარის ტიპის საწვავის სარეალიზაციო ფასი 2 ლარი და 5 თეთრი იყო. 2014 წლის დეკემბერში კი 1 ლარი და 83 თეთრი. შესაბამისად საწვავის ფასი დაახლოებით 22 თეთრით გაიაფთა. ადგილობრივ ბაზარზე საწვავის ფასის შემცირება საერთაშორისო ბაზარზე ნავთობპროდუქტების ფასების გაიაფებით იყო განპირობებული. აღსანიშნავია, რომ საწვავის ღირებულება სხვა დამატებითი ფაქტორების განსაზღვრა, ისეთი როგორიცაა დამატებითი ღირებულების გადასახადი, აქციზის ღირებულება და ტრანსპორტირება. არჩევნების შემდეგ არც დამატებითი ღირებულების გადასახადი და არც აქციზის ღირებულება ხელისუფლებას არ შეუმცირებია. შესაბამისად, ადგილობრივ ბაზარზე საწვავის გაიაფებასთან მთავრობის პოლიტიკას კავშირი არ აქვს. უნდა აღინიშნოს, რომ 2012 წელთან შედარებით საწვავის რეალიზატორი ფირმების მოგების მარჟა გაიზარდა. ამასთან, რომ არა დოლართან მიმართებაში ლარის კურსის ვარდნა, საწვავის ფასი ადგილობრივ ბაზარზე უფრო მეტად შემცირდებოდა.